ჩვენ კი ვაგრძელებთ ეთერ შემდეგი სტუმარი ყავს უკვე ხაზზე ზურაბ ჯაფარიძე კოალიცია ცვლილებებისთვის გვარამია მელია გირჩი დროას წარმომადგენელი მოგესალმებით ზურა მადლობა იმისთვის რომ გვითმობ დროს და იღებ გადაცემაში მონაწილეობას ზურა მოდით რადგან ბოლო კითხვა მქონდა ჩემს წინა სტუმართან ხელისუფლების შეთავაზებაზე საპატრიარქოსადმი გულისხმობ მართლმადიდებლობის როგორც სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება აი რა ტიპის შეთავაზება შეიძლება იყოს ეს გესმით ზურა ჩემი მე მგონი რაღაცას მე მესმის ხმა თქვენ თუ გესმით ა მეც მესმის ხმა ანუ ყველაფერი კარგად არის კი ბატონო აი რა ტიპის შეთავაზებად შეიძლება აღვიქვათ ეს უკავშირებთ თუ არა მათ შორის არჩევნებს და აი რაში სჭირდება ახლა ხელისუფლებას რომ საერთოდ დღის წესრიგში დააყენოს ეს საკითხი რომ აი მართლმადიდებლობა იყოს აღიარებული როგორც სახელმწიფო რელიგია ა ცხადია პირდაპირ კავშირში არის არჩევნებთან ხელისუფლება იმის გამო რომ არ შეუძლია რაიმე პოზიტივზე ისაუბროს, იმის გამო რომ არ შეუძლია რაღაცა რეალისტური დაპირებები გაცეს იმ პრობლემთან მიმართებაში, რომელიც რეალურ მოსახლეობას აწუხებს, ეძებს თემებს, რომლებიც იქნება უკიდურესად პოპულისტური და რომელიც მისცემს მათ საშუალებას, რომ დაამობილიზოს ბრაჭი მეტი ადამიანი მათ მხარეს და ყველა ის პუნქტები, რომელსაც ივანიშვილი ხა დადის ამ შუშაბამდე და თურის ხოლმე, ყველა ეს პუნქტი არის ძინამდეში ეგეთი, რომ ძალიან ყველა ტყუილი არის. მაგალითად ტყუილია, რომ კონსტიტუციით რაღაცა პოლიტიკურ პარტიებს აგზავნებენ, თავიდან ბრონის ბოდო არის, შეუძლებელია გამბავი, თუმცა ეგ არ ნიშნავს, რომ ოპოზიციურ პარტიებს პრობლემებს არ შეუქმნიან და არც იმას ნიშნავს, რომ ოპოზიციურ ლიდერებს არ შეუქმნიან პრობლემებს. ისევ როგორც ტყუილი არის, რომ ვითომ ტერიტორიის ამის პრობლემას მოაგვარებენ, რაღაცა მორიგი ესეთი ჰაეში გასწრული დაპირება არის, რომელიც სერიოზულ რისკებთან არის ამდენში დაკავშირებული ის თუ რა კუთხითაც ამას აჟღერებენ. ერთ-ერთი ესეთი არის მოკლედ ეს, რომ ვითომ ქვეყანაში რაღაცა მოსახლეობის დიდი პროცენტი არის თავს აიდენტიფიცირებს როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი და ამ ხალხს ახლა ეს სიამოვნება მოფხანთ გულს თუ ეტყვით, რომ მართლმადიდებლობას გამოაცხადებთ სახელმწიფო რელიგიად. ამდენში ცხადია პრობლემა არის ეს, თუ ამას რაღაც რეალურად შევხედავთ. მათ შორის ეწინააღმდეგება სეკულარული სახელმწიფოს პრინციპებს, მათ შორის პრობლემა არის თვითონ ეკლესიისთვისაც და არასწორია ყველანაირი თვალსაზრისით, თუმცა მე არ გონია რომ გამოვიდეს ეს გამბავი. Ну, არ საბოლოო ჯამში ეწინააღმდეგში ლაპარაკი იმაზე კი არ არის მართლა გახდიან თუ არა აქცენტ თუ არა მართლმადიდებლობას სახელმწიფო რელიგიად ეწინააღმდეგში ხა დისკუსია მიდის იმაზე, დაართავს თუ არა საპატრიარქო ნებას ივანიშვილს, რომ ეს თემა გამოიყენონ წინა საარჩევნოთ და ატრიალონ. ამაზე არის იმედში საუბარი. და თუ დართესნება, ესენი მაგას გამოიყენებენ, რომ რეალურად. აი რა, რაზე არის დამოკიდებული ზურა, ეს საინტერესო რაღაცაც ამბობთ. აი რაზე არის დამოკიდებული მისცემს თუ არა ამის ნებას საპატრიარქო ბიძინა ივანიშვილს. აი რა წვეც ამას ე ქართული ეკლესიისთვის. მოდი ახსნი ჯერ რატო არის, რატო არ არის სინამდვილეში ეს საუბარი იმაზე, რომ მართლა გახადოს სახელმწიფო რელიგია, იმიტომ რომ საპატრიარქოს საპატრიარქოს ეს არაფერი შეჭირდება. დე ფაქტო ისედაც აქ გამოცხადებული სახელმწიფო რელიგია, ისედაც მართლმადიდებელი ქრისტიანობა ქვეყანაში არის დომინანტი რელიგია და ისედაც კანონების წყებაში გაბნეული არის უამრავი პრივილეგიები, რომელთაც არსებობს მართლმადიდებელი ეკლესია საქართველოში. და ამაზე მეტი არც არაფერი შეჭირდება, ამაზე მეტი რაღაცა ფორმალური სხვა სტატუსი არ ჭირდება. კონკორდატი, კონსტიტუციური შეთანხმება, სადაც გაწერილი არის გარკვეული ზოგადი პრივილეგიები და შემდეგ სხვა კანონებში გაბნეული არის უკვე კონკრეტული პრივილეგიები, რომელიც ეხება ხოლმე და ხოლმე მართლმადიდებელ ეკლესიას და არ ეხება არც ერთ კონფესიას ამ ქვეყანაში. ისედაც პრივილეგიების სტატუსით არიან, ისედაც სარგებლობენ, ისედაც ხელს ვერ ამიტირებს მას, ისედაც ვერც ერთი სახელმწიფო სტრუქტურა აწლეულია უკვე ვერ ბედავს, რომ საპატრიარქოსთან რაიმე სახის ურთიერთობა მაინც დაიკავოს. ვერ ეხებიან საერთოდ და ძალიან კარგად არიან როგორც არიან და ამის მეტი არც არაფერი არ უნდა, ამიტომ რეალურად იმაზე საუბარი ხა კიდე დამატებით რაღაცა ეგეთი მოითხოვონ, არა არ ამგონია. ახლა ამიტომ ეხა საუბარი არის იმაზე, რომ ივანიშვილი მეუბნება, რომ ჭირდება წინა საარჩევნოდ ეს თემა გამოვიყენო და როდესაც რაღაცა ჩვენ ამაზე გავაკეთებ განცხადებას, თქვენ არ თქვათ ამაზე უარი, შეიძლება რაღაცა არ მოიწონოთ, მაგრამ რაღაცა ნეგატიური კომენტარი მაინც არ გააკეთო და მოგვეცით საშუალება, რომ ამ არჩევნებზე რაღაცა ესხმები ამ გზით დავამობილიზოთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ დაგვეხა, შეიძლება მეორე თქვენს პრობლემებს შეიძლება დაახლოებით გქონია, რომ ეგეთი ტიპის დისკუსია არის, იქინა რა შეიძლება იყოს პასუხი, იქინა სტანდარტული პასუხი, როგორც წესი ყოველ არჩევნებზე არის ხოლმე ტრანზაქციული თქვა პასუხი, რა ვიცია, მომეცით და რაც არ ვიცი, ეს მიცა მოგვეცით, ეს მიცა მოგვეცით, ეს შეიძლება მოგვეცით, რაღაც არის სიონთან ახლოს, ისაა, ეს მოგვეცით, ეს მოგვეცით და სანაცვლოდ ოკეი, მოგცეთ თანხმობას და თქვენ ლაპარაკოთ ამ თემაზე. რაღაცა ეგეთი შეიძლება მოხდეს. აი თქვენ ამბობთ, რომ საპატრიარქო ესე თანამშრომლობს აი ამ რაღაცა გარიგებების, მოლაპარაკებების თუ ვაჭრობის ფორმით ხელისუფლებებთან. მე ვამბობ არა, ფაქტი არის და ნებისმიერი. ბატონო, გასაგებია, ზურა.
თქვენს ერთობას, თქვენს კოალიციას, მაგალითად თუ აქვს ნაფიქრი იმაზე, როგორ აპირებს, არ ვიცი, ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში საპატრიარქოსთან ურთიერთობის მოგვარებას, დალაგებას თუ გაგრძელებას. აი, რა ტიპის თანამშრომლობა შეიძლება წარმოვიდგინოთ ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში კოალიციური მთავრობის და საპატრიარქოსი? მე არ მგონია, რომ რამე თანამშრომლობაზე შეიძლება საუბარი. ეკლესია არის ეკლესია, ეკლესიის საქმე არის ეკლესიის საქმე, ეკლესიის საქმე არის ქრისტიანული მორალის ქადაგება, მორალით ადამიანების აღზრდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი საქმე არის თავისთავად არანაირი გადაკვეთა ეკლესია და სახელმწიფოს შორის საერთოდ არ არსებობდეს. ეკლესია მათ შორის უნდა არსებობდეს ნებაყოფლობითი შემოწირულობებით საკუთარი მრევლისგან და საქართველოში ბევრი საკმაოდ მრავალი არის და უამრავი ადამიანი, რომელიც ნებაყოფლობით შეწირავს და შეინახავს ამ ეკლესიას. ჩვენ არ ქონია სახელმწიფოებრიობა საუკუნების განმავლობაში, მაგრამ ამის გამო ქრისტიანობა არ დაგვიკარგავს და ეკლესია არსებობდა. საქართველოს მანამ სანამ რუსები არ შემოვიდნენ და შემდეგ ბოლშევიკები და არ დაიწყეს ეკლესიების ძრევა და ჩვენი სასულიერო პირების ხრეტა, მანამდე ეკლესიაც არსებობდა, ქრისტიანობაც არსებობდა, ყველანაირი სახელმწიფოების და სახელმწიფოსგან დახმარების გარეშე და არანაირი საფრთხე მას არ ემუქრება. ამიტომ ჩემი პოზიცია პირად ყოველთვის ესე იყო და ეს კოალიციის ესე იქნება, რომ ჩვენ ხალხს უჭერთ სეკულარულ სახელმწიფოს, სადაც ეკლესია არის ეკლესია, სახელმწიფო არის სახელმწიფო, ეკლესიის საქმე არის ეკლესიის საქმე, საერო საქმეებია სახელმწიფო საქმეები. ძალიან მარტივი არის ინდივიდში ამის წარმოდგენაც და გაკეთებაც. კი ბატონო, და ზურა, ასევე მინდა გკითხო, როგორ ფიქრობ, რა არის თავარი, არ ვიცი, პრობლემა, რომელიც ართულებს ბიძინა ივანიშვილის დამარცხებას? აი, რაში ხედავთ აი ამ თავარ პრობლემას, სადაც უფრო მეტი გაქვთ სამუშაო, სადაც რაღაცა წმენა უფრო ნაკლებია, შეიძლება როგორც თქვენში, ასევე მოქალაქეებში? აი, არის ხედავთ თუ არა რაიმე ესეთი ტიპის საკითხს, არ ვიცი, პრობლემას, სივრცეს? Ну проблемы ბევრი არის სინამდვილეში, მათ შორის თავარი პრობლემა არის ეს ჭყალებს ამას ეძახენ ადმინისტრაციულ რესურს, მაგრამ ზოგადად მანქანა, რომლის საშუალებითაც ოცნება ახდენს ხმების გამოძავლას საქართველოს მოქალაქეებისგან, ეგ არის ნომერ პირველი პრობლემა, მაგრამ გამარჯვებასთან მიმართებაში ვერ ხედავს იმას, ეგეთქად მართლაც არის პრობლემას, იმიტომ რომ ყველა კვლევა, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ ოცნებას, აქ კვლევა ყოველ საცხად ანახებს, რომ სხვაობა საკმაოდ დიდი არის და მნიშვნელოვანია და წაგებული აქვს ნებისმიერ შემთხვევაში, მეტყვი, რომ მათ შორის საქართველოს მოქალაქეები და ეს ჩანს მათ შორის კვლევებიდანაც და არამარტო კვლევებიდან, ამიტომ როდესაც დადიხარ რეგიონებში და ადამიანებს ხვდები და ჩვენ ნახევარ საქართველოს მოვიარეთ, მარტო აგვისტოს ოლიმპიადაში ყველა აპირებს არ ჩემზე მოსვლას და ეგ არის მთავარი რომ პირველი ამოცანა, რაც შეიძლება მაღალი იყოს გამოცხადება. პრობლემა იყოს და რაც ეჭვს უჩენს ადამიანებს გამარჯვების მომენტებში, ეს არის ის, თუ ივანიში მაიღო და მიუხედავად იმისა, რა შედეგები დაჭდება, მაინც არ გადა თავის ხელით დაწერა რიცხვები. ეგ არის რაღაც ფასაჟი ბოლო კითხვა, როდესაც ადამიანებს სხვა საკითხებზე პასუხი. აი, მე რა ხდება? მეც მაქვს ეს კითხვა, ზურა. აი, ადგა ივანიშვილი და დაწერა ის რიცხვები, რაც მას უნდა და გვითხრა 26 ოქტომბრის აღამოს, რომ აჰა, გავიმარჯე უფრო მეტიც, საკონსტიტუციო უმრავლესობაც მაქვსო ამისთვის უკვე რაღაცა წინასწარ ამზადებენ საკუთარ ამომრჩევლსაც. აი, მე რა სცენარს ვიღებთ? რისთვის ვართ მზად? რას ვაკეთებთ? ხო, მე შეიძლება იგივე გითხრათ, რაც გუშინ თქვი და რაცაც რეგიონში შეიძლება დავდიოდი, ადამიანები მიგიხსოვდნენ, მაგას ეუბნებიან. თუ დგება ეგეთი რეალობა, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ, მათ შორის დადოკუმენტირებული ვარ ეს გამარჯვება, ამ ხელში გიჭირავს უბნებიდან ოქმები და დაჯამებულიყო და ზუსტად ვიცით, რომ მოვიგეთ და მოვიგეთ დიდი სხვაობით, თუ ამის ფონზე პლუს საერთაშორისო სამეგრელო ორგანიზაციები და ადგილობრივი სამეგრელო ორგანიზაციები ასევე უყურებენ ამ ყველაფერს და იძახიან, რომ ჯამში ოპოზიციამ, გაიმარჯვა, თან გაიმარჯვა დიდი სხვაობით და მიუხედავად ამისა ივანიშვილი ვიღეს ფურცელს და კალამს და იქ წელს რაღაცა სხვა რიცხვებს, მან და არსებობს ერთადერთი პასუხი, რაც ყველას გასაკეთებელია, ეს არის უნდა მივიდეთ და ხელი უნდა მოვატეხოთ. ბოდიში რა უნდა ვქნათ ხელი რა? ხელი უნდა მოვატეხოთ. ანუ მან სხვა ამოცანაც ამ მე თუ ხედავ, ან ჩვენ თუ ხედავთ, რომ ვიღაც ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სასახად მოვიგეთ, ფიქსებულებები გვაქვს რომ მოვიგეთ, ყველას ხელში გვიჭირავს ეს, ყველა ხედავთ ამ რიცხვებს, ყველა იძახს რომ ჩვენ მოვიგეთ და ერთადერთი ვიღაცა, ვინც რაღაცა თავის ფიზიკურად ვიწყებთ არჩევანის დაცვას, ура, ფიზიკურად ვიწყებთ არჩევანის დაცვას. აბა, ანუ სხვა რა გზარჩება? ანუ სად ფიქრობთ თქვენ მაგის დაცვას? რუსეთის სასამართლოში?
ნა შეგვიძლია ეგ სამართლებრივად გავიაროთ, მაგრამ მე მათხო თუ იმაზე მიდისო თავის ნამდვილად შეიძლება ეს ეს ხარასაც თქვენ ამბობთ ამან შეაშინოს მოქალაქე რომელიც გვიყურებს და რამდენად არის ზოგადად ამ ქვეყნის უდიდესი ნაწილი მზად იმისთვის რომ მართლაც რაღაცაი ფიზიკურად დაიცვას საკუთარი ხმები იმიტომ რომ ფიზიკური დაცვა უკვე ნიშნავს ბუნებრივია რაღაც ტიპის დაპირისპირებას თავრობასთან ხომ აი ღიად რაღაცა დაპირისპირებას მაკითხვაზე პასუხი არის ის რომ მე არ ვიცი სხვა გზა იმ შემთხვევაში თუ ვიღაცა ცდილობს ჩემ შვილს წაართოს მომავალი რომელიც მას ეკუთვნის თუ ის ცდილობს რომ აქ ძალით ფიზიკური ძალით დაამყაროს წესრიგი რომელიც ჩემ შვილს ტოვებს მონის მდგომარეობაში მე არ ვიცი მან სხვა გზა არსებობს კიდე გავინორებ ასევე სამართლებრივი მიზები რომელსაც შეიძლება ფორმალურად მიყვეთ მაგრამ ეს სამართლებრივი მიზები მიდის მურუსიძესთან სასამართლოში და თუ ეგ გადაწყვეტილება მიიღო ივანიშვილი თავისი ხელით წეს რიცხვებს ეგ ნიშნავს რომ მურუსიძეს დაწეს მაგრიცხვებს და დაასვამს ბეჭდს ამიტომ ეგეთ შემთხვევაში თუ ჩვენ ხელში გვიჭირავს ოქმები რომლითაც ფიქრდება რომ ჩვენ მოვიგეთ და მოვიგეთ დიდი სხვაობი და უბრალოდ ვიღაცა ჩათლახი რომელსაც ეხა ძალაუფლება ხელში გადაწყვიტა რომ მიგბიანებს და დაყნობს ჩვენ შეიძლება საერთოდ არჩევანის უფლება და მომავლის უფლება მან დაასრულოს ერთ-ერთი პასუხი. ყველა ერთად მივდივართ და ხელს ვაფიხოთ. გასაგებია. თუ რამეს ხვაგზა არსებობს, ვინმე მითხრას, მე არ ვიცი. კი ბატონო, გასაგებია. და ბოლო კითხვა მინდა რომ დაგისვა ზურა რაც ეხება ბუნებრივია ასევე არჩევნებს, აი მოქალაქეების მთავარი პრეტენზიები რა არის? არა ხელისუფლებასთან ეს გასაგებია რა ტიპის კრიტიკა შეიძლება გქონდეთ მთავრობის მიმართ, აი ოპოზიციასთან თქვენთან, აი როდესაც ხვდებით რა არის მთავარი წუხილები, რასაც ისინი გიზიარებენ, რა ვიცი, არ მგონია რომ რაღაცა ყოველას ერთნაირად პოზიტიური განწყობა ჰქონდეს, ხომ ვისაც ხვდებით, არა აქვს მნიშვნელობა ეს თქვენ იქნებით თუ თქვენი სხვა კოლეგები. Ну, რეგიონებში ნაკლებად თბილისში და სოციალებში უფრო ჩანს ხოლმე წუხილები და ძირითადად ეგ წუხილი არის ხოლმე რომ დაბით ხალხს ელაპარაკეთ, მაგრამ როცა რეგიონებში დადიხარ და ეგ შეხვედრები გაგ და იქ ადამიანებს ხვდები, მათ ეს პრეტენზია ნაკლებად არის. რეგიონებში მისი ნაკლებობაც არის ადამიანებში, საბოლოო ჯამში არის სწორედ ეგ რაღაცა ნაუ წმენის ნაკლებობა ჯამში ოპოზიციასთან მიმართებაში, რომ ჯამში ოპოზიცია იბრძოლებს ბოლომდე. ხო, აი რაღაცნაირად ბოლომდე გუწდები იყავი, ხა რომ გითხარით ეს. თუ რამე წონის ნაკლებობა არსებობს, რაღაც ნაწილში მოსახლეობის არის ეს, რომ რამდენად ოპოზიციაში ჯამში და არა კონკრეტულად ჩემთან მიმართებაში ან ჩემ კოალიციასთან მიმართებაში ჯამში ერთობლიობაში ოპოზიცია რამდენად არის მზად იმისთვის, რომ ბოლომდე იბრძოლოს, თორე ის რომ ჩვენ მეტი და როგორ არწმუნებთ ამაში? კი ბატონო, აი როგორ არწმუნებთ ამაში, რომ აი ბოლომდე იბრძოლებთ? მე მხოლოდ ჩემ თავზე და ამ შემთხვევაში ჩემ კოალიციაზე ვიღებ ხოლმე პასუხისგებლობას და ვეუბნები რომ ჩვენ წავალთ ბოლომდე. სხვა ოპოზიციულ დაეთემს ოპოზიციის პარტიებს ხალხი მე ვერ ავიღებ პასუხისგებლობას. ერთ-ერთი რასაც ვეუბნები რომ არსებობს რაღაც ტიპის საკითხები, რადგან გვაკოორდინაცია და არსებობს რაღაც საკითხები, რადგან გვექნება კოორდინაცია და ერთ-ერთი ეგეთ საკითხი იქნება უშუალოდ არჩევნების დღეს რაც ვაკეთებ და მაგ შემთხვევაშიც თუ უნდა დაიწყო ხელით რაღაცების წერა, რაღაცნაირად მაგაზე მინიმუმ საუბარი გვექნება რომ რაღაც ტიპის გეგმაზე შევხვდეთ. გასაგებია. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ზურა, მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენი ეთერის სტუმარი ზურაბ ჯაფარიძეს მუსმენდით ჩვენ პირდაპირ ეთერში.